ქუთაისის აია ქვეყნის ჩემპიონი გახდა. უკვე მეხუთედ ქუთაისის მორაგბეთა გუნდი ჩემპიონის ტიტულის მფლობელია. რას ნიშნავს სპორტსმენებისთვის მორიგი გამარჯვება? მორაგბეებს ირმა ჭოლაძე და დავით ლორთქიფაინძე შეხვდნენ. ვაშა! აია! ვაშა! აია! ვაშა, ვაშა, ვაშა! საქართველოს ჩემპიონის სტატუსი უკვე მეხუთედ და აქედან ბოლო 3 წლის მანძილზე დიდი 10-ის ჩემპიონობა მეორედ. ეს მიღწევა ერთნაირად საამაყოა მორაგბეებისთვის, გუნდისთვის და ქუთაისისთვის. სპორტსმენების თქმით, თითოეული ახალი სეზონის დასაწყისში დასახული მიზანი ქვეყნის ჩემპიონის სტატუსის მოპოვებას უკავშირდება. მიზნის მიღწევა კი დღეს სიამაყის საშუალებას კიდევ ერთხელ აძლევთ. ჩვენი გუნდი ისტორიული გუნდია, თუნდაც ძველი პერიოდიდან საბჭოთა კავშირიდან გამომდინარე სამჯერ გახდნენ საბჭოთა კავშირის ჩემპიონები, ზედიზედ და ორჯერ თასის მფლობელები, ასე რომ ჩვენი გულშემატკივარი, ქუთაისის გულშემატკივარი ყოველთვის ელოდება ჩვენგან დადებით შედეგს და ჩემპიონობას და ეს შედეგი მარტო ჩვენთვის არა და ჩვენი ბიჭებისთვის, მთელი ქალაქისთვის საამაყო და გასახარია, იმიტომ რომ ყველა ელოდება ჩვენგან სულ ჩემპიონობას და ამას წლის დასაწყისში რო გუნდი რო შეიკრიბება, ჩვენ გვაქვს ყოველთვის ეს მიზანი რომ გავხდეთ ჩემპიონები, სხვისთვის არაფრისთვის არ ვიფიქრე. მთელი წელი გავიარეთ ძალიან რთული გზა და მიზანი ქონდა ერთი რომ წესნო გამხდარიყავით ჩემპიონები და მივაღწიეთ საწადელს და ძალიან ბედნიერები ვართ ამით ყველა. გულშემატკივრისთვის პირველ რიგში ძალიან ბევრს ნიშნავს, მთელი წელი ჩვენთან ერთად იყვნენ, მხნევებდნენ და რა ვიცი, მთელ ქუთაისის ქუთაისისთვის ძალიან მაგარი ამბავია ეს და თითოეული ჩვენთან ისის ვინც ავად აქ ვთამაშები. მეორედ გავხდით ჩემპიონები ამ 4 წლის განმავლობაში. ჩვენი მიზანიც ყოველ წელს ეგაა, რომ ჩემპიონობისთვის ვიბრძოლოთ, სხვა მიზანი არ განიხილება. სარაგბო ოჯახიდან ვარ, სულ რაგბისტების განემოცვაში ვიზრდებოდი და მან იქონია რა თქმა უნდა გავლენა, მოვედი, ვითავიწე რაგბის თამაში, შემოყარა ამ ყველაფერმა რაგბი და დღეს ჩემპიონები ვართ. 1966 წელს დაფუძნებული აიას მნიშვნელოვან მიღწევებს და ტრადიციებს სპორტსმენები დღესაც სიამაყით აგრძელებენ. მათი ნაწილი ევროპის წამყვან გუნდებში ასპარეზობენ. 3 წლის წინ ქვეყნის ჩემპიონატში გამარჯვების შემდეგ აიას 12-მა მორაგბემ კარიერა შავლომში გააგრძელა. აიას ევროტურნირებიდან მიღწევის შემთხვევაში მონაწილეობისთვის მზაობა აქვს. კლუბი ყოველა შემთხვევაში ეცდება, აქ ორი ვარიანტი არის, რა, ანუ როდესაც ევროტურნირზე თამაშობ, ამ დროს ემთხვევა შიდა ჩემპიონატის თამაშებიც, რაც დიდ ფიზიკურ რესურსს მოითხოვს და დღეს რო თუ ყავს გუნჩი 35-40 კაცი, მაგ დროს უნდა ყავდეს 50-55 მოთამაშე და ეგ პრობლემა არის, მაგრამ თუ ეს ტენდენცია წავა და დაფუძდება, აი ყველა კლუბი ეცდება, რომ გაზარდოს ფიზიკური რესურსი და მიიღოს ევროტურნირებზე მონაწილეობა. ჩვენთვის, რა ვიცი, მნიშვნელოვანი არის და აი განვითარებისთვის ევროტურნირებზე ასპარეზობა, უცხოურ გუნდებთან თამაში, აი კვალიფიკაციის ამაღლებას ნიშნავს და ნიშნავს იმას, რომ აი რაგბი კიდევ უფრო დიდი ნაბიჯებით გადავა წინა. ზრდასრულთა გუნდის გარდა აიას ბაზაზე მომზადებას რამდენიმე ასეული მოზარდი გადის. ბაზაზე 6-დან 18 წლამდე ყველა ასაკისათვის შექმნილია წვრთნისა და მომზადების იდეალური პირობები და შესაბამისი ინფრასტრუქტურა. ყველა ასაკობრივი გუნდი ყავს დაწყებული 6 წლის ბავშვებიდან, დამთავრებული 18 წლამდე ბავშვების ჩათვლით. აქ რაოდენობებთან დაკავშირებით, ესე იგი 18 წლამდელი ბავშვები თავის ჩემპიონატს თამაშობენ, რომელსაც ალიგა ქვია და დაახლოებით ორი გუნდი გვყავს ამ ასაკში წარდგენილი. 17 წლამდელ ბავშვებთან ბელიგა ქვია და ამ ასაკში გვყავს სამი გუნდი და დანარჩენი საფესტივალო ასაკის ბავშვები, რომელიც დაახლოებით 400 ბავშვი ჯამში. ჩვენი მიზანი ის არის, რომ რაც მეტი ჩვენგან წავა და დაადგება სწორად აი ევროპაში ითამაშებ, ჩვენი სახელია გუნდის და შეეხება 2021-2022 წლის სეზონს, როცა ჩემპიონები გახვდით, ჩვენგან ზუსტად 12 მოთამაშე წაიყვანა შავმალუმა რა. მე ეგ ხედავ, ჩვენთვის სამ პრივილეგია, რომ ესეთი
მე ჩვენი აღზრდილები, ჩვენთან მოთამაშები ჭები იქეთ წავიდნენ. თამამად ვიტყვი, რომ ევროპაში ერთ-ერთი საუკეთესო ბაზა გვაქვს რა ქუთაისში. აი ერთ-ერთი საუკეთესო ისეთი, აი ყველა პირობა აქვს. თავარია მოინდომოს, ბავშვი იქნება, ყოველს დასრული იქნება, მოინდომოს თავარი. აქ აბსოლუტურად ყველა დახჭულია ჩვენთან რა. თავი სასტუმროთი, საკონფერენციო დარბაზებით, ტრენაჟორების და აი ყველაფერი გვაქვს რა, რაც კი შეიძლება ადამიანი 4 სათამაშო მოედანი გვაქვს რა. თავი სავარჯიშოთი, ერთი პატარა მოედანი გვაქვს, კიდე მეხუთე აუზი აუნიც, აი ყველაფერი გვაქვს რა. თავარია მონდომება. დიდი 10-ის ჩემპიონატში ქუთაისის აი ამ ანგარიში 19-3 თბილისის ლელო დაამარცხა. ფინალური შეხვედრა 28 აპრილს დედაქალაქში გაიმართა.